Садим Копеба Цихис видео Масалис Эртерти автори Дата Акоби Адремде Гауркавели Амашем Декрат Сазугадо Бампадим Ребисам Бисам Сохоли Видео Кадре Бихила Гудани Цихис Опили Танам Шомели Давид Акоби Арц Оджахис Эрбс Дарц Ахлоблем Саршех Мианебия Поло информации Акоби Амоцмет Адацу Специалру Программа Шичар Тесте Цихидан Гаушес Адвокат Абисган Мартеби Давид Акоби Асадгл Сам Опили Стадгене Мохолот Миси Оджахис Эрбс Ганцхаде Бисапу Джолзе Шесазлебели Тумца Амдром Де Акоби Абис Оджахи Мис Адгл Сам Опили Тарин Терестеба Машим Деград, Сихис видео кадры бисертерти автори Давид Акобия, Сакартвелос Сомхетис Азгварзе Даакавес, адвокатеби миси адгилсам копелис дадгенес ушедегот стилобен. Адвокат Саломе Абуладис ганмртебит Акобия сасурвели ченебис михебис мизнит прокуратурам дацвис гансакутребули пиробеби шеставаза. Прокуратура шимоц без программы шия чартули да СМС нишнас ро висарис гашобули дрестобит, маграм адгилсам копели чуен арвицит. Оджахис цевребс бичемтан ану ардам кавширебиан, тумца дамы кавширден мегобреби да мегобребс убрал самертлебриват риси сашвалебац гуакром акобия мовицот эс арис холодан холодро оджахис цевребма ганцхадебит унам имертан прокуратурас ром шемдугом прокуратура валдегулия гасцес миси адгилсам. Მიუხედავად იმისა, რომ დავით აკობიას ადგილსამყოფელის გარკვევა მხოლოდ მისი ოჯახის წევრების პრეროგატივაა, აკობიას ამჟამინდელი მდგომარეობა მათ არ აინტერესებთ. არ გვინდა, არაფერი არ ვიცით. დავით აგვანები, ჩვენ ამბავზე არ ვკითხულობთ არაფერს. ზადაა ეს ხალხი, მოკვდა. რა გინდათ, მოკვდეთ, დავიხოცოთ. ისედაც აღარ გვაქვს ნერვები, დაგვანებეთ რა თქმა უნდა. არც არ არის ცნობილი ხო და ჩვენს თქვენ გონია ვიცით ჩვენ? არ ვიცით აბსოლუტურად და არც ვკითხულობთ. ერთადერთი ვინც დავით აკობიას ადგილსამყოფელი დაინტერესდა მისი მეგობარია, რომელმაც ჩვენთან ინტერვიუზე უარი იმ მოტივით განაცხადა, რომ ოჯახის წევრები კამერასთან საუბარს უკრძალავენ. მისი მშობლების პოზიცია არის ჩემთვის სრულიად გაუგებარი და აუხსნელი, მაგრამ ესენი არიან ჩემი ახლობელი ადამიანები და ვერ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მამამისმა პირდაპირ ამიკრძალა, რომ ჩემ შვილის სახელის არ ახსენო რა. რატო, რატო? არ ვიცი, იმიტომ რომ პერმანენტული ამორჩევლები არიან ნაციონალური მოძრაობა. ინფორმაცია დავით აკობიას ადგილსამყოფელის შესახებ არ ჩინაგან საქმეთა სამინისტროში აქვთ. არა, მე ახალი მასთან დაკავშირებით არაფერი არ ვიცი. ანუ დაკავებულია გაუშვეს, თორემ არანაირი ინფორმაცია არ გაქვთ თქვენ ამის შესახებ? არა, არა, ახალი ინფორმაცია არაფერი არ ვიცი. გდანის მერვე საპყრობილის ყოფილმა თანამშრომელმა დავით აკობიამ სამსახური აგვისტოს ბოლოს დატოვა. მისი გადაღებულია ეგრეთ წოდებულ კარანტინში პატიმართა ცემის კადრები. ციხის ვიდეო კადრების გავრცელების შემდეგ აკობია ქვეყნის დატოვებას აპირებდა, თუმცა 19 სექტემბერს საქართველოს სომხეთის საზღვარზე დააკავეს. იმ დღესვე პროკურატურამ დავით აკობიას აღიარებითი ჩვენება გაავრცელა. გდანის კადრები გვაქვს გადაღებულიო და ანუ პატიმარზე ცემა და რაღაცეებიო, რომელიც რო გაიგონო უეჭველი დაგვიჭერონ და ამიტომ უნდა წავიდო სასწრაფოდ საზღვარგარეთ. 24 წლის დავით აკობია გდანის საპყრობილეში 2 წლის განმავლობაში მუშაობდა. ადვოკატები მისი ადგილსამყოფელის დადგენას დღემდე ცდილობენ. მათ განცხადებით შესაბამის ორგანოებს უკვე მიმართეს.